ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩვენს 8-დღიან მოგზაურობაში იტალიაში, რომლის სპონსორიც არის ჩვენი პარტნიორი კომპანია Goodtravel-ი, სადაც მუდამ სეზონია. ახლა ვიმყოფებით, როგორც ხედავთ, ქალაქ რომში და ჩვენი მოგზაურობა სწორედ აქედან იწყება. ქალაქი რომი მთლიანად არის მუზეუმი, მაგრამ ჩვენ გვაქვს მხოლოდ ერთი დღე და ამ ერთ დღეში უნდა მოვასწროთ მაქსიმალურად ბევრი სანახაობა. შესაბამისად, გამოკვლევით. თან საუკეთესო ფოტოები გქონდეთ, მაშინ მოძებნეთ აი ასეთი შემაღლებული ადგილი, საიდანაც ულამაზესი ხედი იშლება. კოლიზეუმი ძველ რომაელთათვის საუკეთესო ადგილი იყო შეკრებისათვის, რადგანაც აქ იმართებოდა გლადიატორთა ბრძოლები, მხეცების შერკინება და თეატრალური წარმოდგენები. უძველესი მოედანი ძველი რომის ცენტრში. აქ იკრიბებოდნენ ძველი რომაელები. ასევე აქვე შეხვდებოდით სავაჭრო დახლებს, სახელოსნოებს და ტაძრებს. თავად ფორუმს კი ამშვენებდა ისეთი ძეგლები, რომელიც რომაელთა გამარჯვებას ასახავდა. ესეც ვენეციის მოედანი, რომელიც რომის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გზაჯვარედინია. ადგილი ტურისტებისთვის, როგორც ხედავთ, საკმაოდ პოპულარულია. იტალია შეგიძლიათ მსგავსი აპარატებიდან ბილეთის შეძენა და ღირს ევრო და 50 ცენტი, შეგიძლიათ 75 წუთით გამოყენება. გვინდა ორი ბილეთი, გვაქვს 3 ევრო. ჯერ უნდა ავირჩიოთ სასურველი ენა. ავირჩი ევრო ნახევრიანი ბილეთი 2 წამი მინუტით და 3 ევრო უნდა ჩავოთ და უკვე ორდის ჩასაგდოთ ადგილზე. ახლა კი დაველოდოთ, როცა მოგვცემს ბილეთს. ჩვენ ახლა მივემართებით კრევის შადრევნის. მოვახვდით კრევის შადრევანს და როგორც მოსალოდნელი იყო, არის ძალიან ძალიან ბევრი ხალხი, მაგრამ უნდა ვეცადოთ, რომ საუკეთესო წარმოვაჩინოთ აქაური. ამ შადრევანში თუ მონეტას გადააგდებ, იგი სურვილს აგისრულებს, თუმცა ეს საკმაოდ რთული დავალებაა ჩვენთვის, რადგან ჯერ უნდა მივაღწიოთ შადრევნამდე. რომ არ გამოგჩეს ჩვენი ერთ-ერთი ტრადიცია, ეს არის მაგნიტების შეძენა. ვინ ჩვენს ბლოგებს უყურებს, მიხვდება. ჩვენ და გასაკვირეთ, რომში მაციურის მაგნიტები ღირს საკმაოდ იაფია, 1 ევრო შეიძენ საკმაოდ ხარისხია და კარგ მაგნიტს. ბობერა, ეტე უნა მონეტინ ანკარიჯატი. რომის ქუჩებში სერნობისას ძალიან საინტერესო სახელოსნოს მივაგენით, სადაც ყველაფერი იქნება ხელით და ხისგან. რომში კიდევ ერთ ძირითად სანახაობასთან, ეს არის პანთეონი, რომელიც წარმართ ღმერთებს ეძღვნებოდა. 17 საუკუნის შემდეგ კი ქრისტიანული ბაზილიკა გახდა. ჩვენ ახლა მოვედით პიაცა ნავონასთან, რომელიც მკვეთრად გამოხატავს ამ ქალაქის სულს. ამ მოედანზე არის 3 შადრევანი და ეს ადგილი ტურისტებისთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი ადგილია მთელ სრომში.
იტალიური ნაყინი მოგზაურობისას აუცილებლად უნდა დააგებო. ჩვენ ახლა მივდივარ სანტ ანჯელოს ხიდთან, რომელიც არის ძალიან ლამაზი სანახავი, ყველაფერს დავადიხებ. შემოვიდით ერთ ძალიან პატარა ლამაზ კაფეში, ძირითადად აქ ყველგან არის სტანდარტული ფასები, შევუკვეთეთ ორი მარგარიტა, არის დაახლოებით აჭარული ხაჭაპურის ხელა და ღირს 7 ევრო, მოიტანენ და უკვე მერე გაჩვენებ როგორ გამოიყურება იტალიური მარგარიტა. აი, ასე გამოიყურება 7 ევროიანი მარგარიტა. გემრიელი ვახშმის შემდეგ ცოტა შემოგვაღამდა და მივდივართ უკვე ჩვენს ბოლო დანიშნულების ადგილზე ესპანურ კიბეებთან. გეტყვით, რომ დღევანდელი ჩვენი რომაული თავგადასავალი დასრულდა, მაგრამ საერთო თავგადასავალი რა თქმა უნდა არ სრულდება, რადგანაც ყვალ უკვე გავაგრძელებთ მოგზაურობას ჯერ ვატიკანში, რომელიც დღეს არ ვნახეთ მაგის გამო, რომ ყვალ უნდა ვესტუმროთ, ხოლო ვატიკანიდან უკვე უნდა გავაგრძელოთ გზა ლორენციაში. აქ არის უამრავი მუზეუმი, ბაღი, შადრევანი, მაგრამ სამწუხაროდ დღეს დროის სიმწირის გამო ვერ ვესტუმრებით ამას, მაგრამ არაუშავს ვატიკანის მოედანიდან უშუალოდ უკვე გადავინაცვლეთ რომიდან ახალ ქალაქში, ფლორენციაში და უკვე ფლორენციის კადრებს შემოგთავაზებთ. მოვედით ფლორენციაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ადგილზე, არის სანტა კროჩის ეკლესია, ნეოგოთიკური ეკლესია. ამ ეკლესიაში დასაფლავებული არიან გალილეო გალილეი, მიქელანჯელო და დანტე ალიგიერი. ესეც ჩვენი დავით, მგონი კომენტარი ზედმეტი აქვს. ახლა კი უნდა გადავინაცვლოთ პონტევექიოს ხიდზე, ვინაიდან და რადგანაც დრო გვაქვს ცოტა და გვინდა ვნახოთ მეტი, ასე რომ ჩქაროთ. ესეც ჩემი ბავშვობის ახტენილი ოცნება, პონტევექიოს ხიდი, რომელიც მდებარეობს ფლორენციაში და ეს არის ფლორენციაში აუცილებლად სანახავი ადგილი. მინდა გითხრათ, რომ ეს ხიდი რომაელებმა აშენეს, თავდაპირველად იყო ხის ხიდი, რომელიც ხანძრის შედეგად დაიწერხალ, ახლა აშენეს და ამჟამად არის აი ასეთი ქვის. ფლორენციის მთავარი კათედრალი, რომელიც ფლორენციაში მოგზაურობისას აუცილებლად უნდა მოინახულოთ. ფლორენციამ ნამდვილად მოლოდინს გადააჭარბა, აქ აურობა არის ულამაზესი და რა თქმა უნდა ერთი დღე არ არის საკმარისი. აუცილებლად დაუბრუნდებით. იმისთვის, რომ მოვინახულოთ სრულად ფლორენცია, მაგრამ რისი ნახვა შევძელი არის ძალიან მაგარი, აუცილებლად უნდა ესტუმროთ ამ ადგილს და უკვე ფლორენციიდან ჩვენ გადავინაცვლებთ მონტეკატინში და მონტეკატინიდან გაგრძელება ჩვენი მოგზაურობა. გრძელდება ჩვენი იტალიური თავგადასავლები, ახლა ჩვენ გადმოვინაცვლეთ მონტეკატინში. მონტეკატინი არის პატარა ლამაზი დასახლება, გარშემო სულ სიმწვანით. ფუნიკულიორი დაგვდო დაკეტილი და მოგვიწევს უკვე ზემოთ ფეხით ასვლა. გზად ავტოსტოპის მცდელობაც ჰქონდა, მაგრამ როგორც მოველოდი, არავინ არ გაგვიჩერა და ისევ მივემართებით მონტეკატინ ალპომდე ფეხით.
დასახლებაში თითოეულს მაცხოვრებლები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. შედეგი კი თავადაც ხედავთ როგორ ლამაზია. პირადი რჩევა იქნება ერთი დღე აუცილებლად დაუთმოთ მონტეკატინი ალტოს მონახულებას, ისე ერთად აი ასეთ ულამაზეს ქუჩებში. დაღლილებს კი შეგეძლებათ უკვე იტალიური კერძების დაგემოვნება აი ასეთ ულამაზეს ადგილას. რომისგან განსხვავებით თქვენ შეგიძლიათ მიერთვა და განსხვავებული ფასი, შედარებით იაფების ხება, ასე რომ აქ ამოსვლისას შეგიძლიათ მიერთვა ძალიან გემრიელი იტალიური კერძები, მისაღებ ფასი. ჩვენ ახლა მიმყოფებით მონტეკატინის ყველაზე მაღალ წერტილზე, სადაც მდებარეობს ამ ქალაქის საათის კოშკი. აი ასე კრეფენ ზეთის ხილს იტალიაში. დამღლელი დღის შემდეგ გადავწყვიტეთ პიცის დაგემოვნება. მოვედით ცენტრში მდებარე ერთ-ერთ ლამაზ რესტორანში. პიცის ფასებს რაც შეეხება, გეტყვით რომ 5 ევროდან იწყებოდა, დაახლოებით 8 ევრომდე ღირდა და ვიზუალურად კი განახებ როდესაც მოგვიტანენ. ლუდის ფასები კი 3-დან 5 ევრომდე მერყეობს. აი ამ უგემრიელეს პიცას 6.5 ევროდ მიირთმევთ. მონტეკატინიდან გადმოვინაცვლეთ კიდევ ერთ ქალაქ პიზაში, სადაც მდებარეობს ცნობილი კოშკი, პიზის კოშკი, გადახრილი კოშკი და ახლა უნდა ვნახოთ თუ რამდენად გადახრილი და რამდენი გრადუსით არის გადახრილი. მოგესალმებით იტალიის კიდევ ერთ-ერთი სავიზიტო ბარათიდან, კოშკიდან, რომელსაც 200 წელი აშენებდნენ და მაინც დახრილი გამოუვიდათ. სამი სართულის აშენების შემდეგ კოშკმა გვერდზე გადახრა დაიწყო, რადგან იგი რბილ მიწაში იფლობოდა. რა აღარ იღონეს მის გამოსასწორებლად, მაგრამ ვერაფერი ვერ შეძლეს, თუმცა მაინც გადაწყვიტეს კოშკის ბოლომდე დასრულება. აშენების დღიდან ყოველ დღე ელიან, რომ ეს კოშკი დაინგრევა, ასე რომ იჩქარეთ. მაშა ასე მეგობრებო, მოვედით ბოლონიაში, იტალიაში ყველაზე მდიდარ ქალაქში. La Dotta, La Rossa, La Grassa. ეს არის სამი ზედმეტსახელი, რომელთაც ბოლონიას მოიხსენიებენ. La Dotta, ანუ განათლებული, რადგან ბოლონიაში არის მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი უნივერსიტეტი, სადაც დღემდე უამრავი სტუდენტი სწავლობს მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან. და წითელი, რადგან ბოლონიაში სახლების სახურავების დამახასიათებელი ფერი წითელია. Bolo La Grossa, რადგან ბოლონიის სამზარეულო მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესოა. ეს ყოველთვის პოპულარული იყო კოშკების მშენებლობა, ხოლო 20-მდე კოშკი არის შემორჩენილი. ეს არის ყველაზე დიდი მათ შორის. ცოტამ თუ იცის, რომ ბოლონიაში არის პატარა დამალული ვენეცია. ეს არის ბოლონიის კანალები, რომლის სანახავადაც ახლა მივამართებით. გადმოვინაცვლეთ ვენეციაში, ეს ადგილი არის ჩვენი ერთ-ერთი საოცნებო ადგილი და მე მგონი მორიგოცნებას ესხმევა ფრთები.
უკვე გავემართებით სან მარკოს მოედნისკენ. ვენეციის გულში, სან მარკოს მოედანთან, სადაც ამ ქალაქის ძირითადი ღირსშესანიშნაობებია თავმოყრილი. თქმა უნდა, სან მარკოს მოედანს თავისი ულამაზესი ტაძრით, აქვეა კამპანილას კოშკი, დოჟების სასახლე, ბიბლიოთეკა და კიდევ უამრავი სხვა სანახაობა. მიუხედავად იმისა, რომ ტურისტული სეზონი დასრულებულია, ვენეცია არ განიცდის ტურისტების ნაკლებობას. მოვედით ვენეციაში ერთ-ერთ გამორჩეულ ტრაფიკების ობიექტზე, დალმორო, სადაც იყიდება ყველაზე გემრიელი მაკარონები, ანუ პასტა, და თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ 5-დან 7 ევრომდე თქვენთვის სასურველი ნებისმიერი პასტა. ძალიან სტუმართ მოყვარე ხალხია, როგორც კი გაიგეს, რომ ვლოგერები ვარ, ასეთი გემრიელი დესერტი გვაჩნდა. ასეთი გემრიელი პასტა შევუკვეთეთ მოცარელასთან ერთად. მოგესალმებით სახელმწიფოდან, რომელსაც ყველა მხრიდან იტალია ესაზღვრება. მიუხედავად იმისა, რომ აქ ჩამოსვლისას დაგხვდა საშინლად დიდი ნისლი, ჩვენ მაინც ვეცდებით დაგათვალიერებინათ ერთ-ერთი ყველაზე პატარა სახელმწიფო მსოფლიოში ჯუჯა სახელმწიფოებიდან. ეს არის სან მარინო. სან მარინოს რესპუბლიკა თავის ქალაქთან ერთად იმდენად პატარაა, რომ ამ ქალაქის მონახულება შეგიძლიათ ერთ მაქსიმუმ 2 საათში, ასე რომ განსაკუთრებულად არაფერს გამოყოფთ, შეგიძლიათ მოგზენდეთ და დაათვალიეროთ სრულად ქალაქი, რადგანაც აქ ყველაფერი სანახავია, ყველაფერი ლამაზია, ყველაფერი ძველია და ყველაფერი ძალიან კარგია. სან მარინოში თბილი ღვინო აშკარად უყვარს. დიდად ალკოჰოლის მოყვარული არ ვარ, მაგრამ ნუშის და ლიმნის ლიქიორი ძალიან მომეწონა. აი ასეთი ლამაზი ხედი იშლება ზემოთ. ამ ქალაქის მთავარი ეკლესია სან მარინოს ბაზილიკა. სან მარინო
ტრანსპორტით ჩვენი იტალიური მოგზაურობა დასრულებულია. მინდა აღვნიშნოთ და დიდი მადლობა გადავუხატოთ ჩვენ პარტნიორ და სპონსორ კომპანია Good Travels, სადაც მუდამ სეზონია. მიუხედავად იმისა, რომ ნოემბერი ითვლება არატურისტულ სეზონად, თავადაც ნახეთ თუ როგორი შესანიშნავი მოგზაურობა გამოგვივიდა. დასასრულს კი მინდა გთხოვოთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი და აჭიროთ ზარისხილაც, რადგან არ გამოგჩეთ ჩვენი სიახლეები. კიდევ ძალიან ბევრი მოგზაურობა გველოდება ერთად.